გაგრძელებთ კონცერტს, ვთხოვთ გამოვხდოთ მობილური ტელეფონები. ქრისტინაშია, ევგენი მიქელაძე, საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, დირიჟორი ბაღდან მაჯავალიანი. მეორე გამოფენაში შესრულდება მოცარტი, კონცერტი სამი ფორტეპიანოსათვის, სამ ნაწილად. Მონაწილეობენ კონსერვატორიის სამუსიკო სემინარიის მოსწავლეები, კონსერვატორიის სტუდენტები, ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლის მოსწავლეები, ევგენი მიქელაძის სახელობის სამუსიკო სკოლის მოსწავლეები. პირველი ნაწილი: სანდრო ბიჭკორი, ბარბარე თათარაძე, ელენე შავებზაშვილი. მეორე ნაწილი: ნათია მაჩიტაძე, სალომე მოდებაძე, სოფო ხაზარაძე. მესამე ნაწილი: სანდრო ნებიერიძე, ილია ლობნაბიძე, მარიკა უხიანიძე. Thank you.